Ევროპის დღეებთან დაკავშირებით ევროპის იური სტუდენტთა ასოციაციისა და ნატოსა და ევროკავშირის სახელმწიფო საინფორმაციო ცენტრის ორგანიზებით სამართლის სკოლა საქართველოს გამოწვევები ევროინტეგრაციის პროცესში გაიმართა. პროექტის მიზანი ევროკავშირის სამართლის შესახებ ცნობიერების ამაღლება და ევროპის მოქალაქეობის ღირებულებებთან დაკავშირებული საკითხების გაცნობა იყო. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის, რომ მაქსიმალურად იყვნენ ინფორმირებული. თუ რასთან არის დაკავშირებული ჩვენი გაწევრიანება, მაგალითად გაწევრიანება ევროკავშირში, რა პროცესებთან არის დაკავშირებული და სად იმყოფებით ახლა. ჩვენის მხრივ სტუდენტური პროექტების განხორციელებით ხელს უწყობთ სტუდენტებში ცნობიერების ამაღლებას ევროკავშირის შესახებ და ამ გზით გვინდა რომ მეტი და მეტი სტუდენტი მოვიცვათ.